საპატრიარქოში დოკუმენტური ფილმის მიწის ჯულის ჩვენება გამართა ემოციური იყო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სიტყვით გამოსვლა. ილია მეორემ ქართველი ემიგრანტები დალოცა და მათი სამშობლოში დაბრუნების აუცილებლობაზე ისაუბრა. დოკუმენტურ ფილმში ქართველი ემიგრანტების ცხოვრება ასახული. ჯერ მერცხალი არ მინახე. იქ რო ჩადიხარ ყველაფერი გიყურს. დედა ჩემი მენადრეა ყველაზე ძალიან. სამშობლო ეს ქვეყანა არასდროს არ გახდება. ძნელია რო შეხედავ გულო. ჩვენ უცნაური შენობები კი არ უნდა ვაშენოთ, არამედ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ სამუშაო ადგილები დავახვედროთ ჩვენ ხალხს. ეს განცხადება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საპატრიარქოში ქართველ ემიგრანტებზე გადაღებული ფილმის ჩვენების შემდეგ გააკეთა. 200 წლის შემდეგ ეს ხალხი იქნება უცხოელი. ჩვენ მივედით უსკრულთან, რუსოვეთით ხები. Როგორ ხართ მეთქი და აი ციხე ხო წარმოგიდგენიო? აი ესე ვართ თუ ციხეში ვართ თუ დედა ჩემი გვეუბნებოდა რას უნდა გავიკეთეთ უცხოეთში? არსახვიეთ. დოკუმენტური ფილმი 4 ნაწილიანია და ქართველი ემიგრანტების ცხოვრებას ასახავს. იქ უკვე ცრემლი რომ მოდის, ჩვენ მიგვაჩნია რომ ამდენი დაღურული ცრემლი ტყუილად არ ჩაივლის, აუცილებლად თავის შედეგს მოიტანს. ფილმში ემოციურად არის ნაჩვენები ქართველ ემიგრანტთა ისტორიები, განცდები და ცხოვრება ახლობლების გარეშე. ფილმი არის გაჟღენთილი ისეთი ქართული სულით, ისეთი ქართული მუხტით, რომელიც მე არასოდეს არ მინახია. მე სამჯერ ნახე ეს ფილმი და ცრემლის გარეშე არ შევნახულებ. საქართველოს მომავალი თაობა სამშობლოში დაბრუნების იმედით ცხოვრობს. საქართველოს გამარჯობა!